მოგესალმებით, მე ვარ ირაკლი მიქიანი. And my name is Witek Hemanovsky and what we say it's one Caucasus gaumar jos. We welcome you to the first and hopefully last online edition of the festival One Caucasus. Even it's online you will see so many new things that you cannot even imagine. ჩვენ გიწევთ One Caucasus-ის online, მაგრამ იმედია საბოლოო online გამოშვებაზე, მაგრამ თქვენ გელით ისეთი რაღაცები, რომ ფიქრობთ, რომ ნამდვილად გაოცდებით. And we don't forget about music that is so much connecting everybody in One Caucasus. არ დაგვაუწყდეს მუსიკა, რომელიც აახლოვებს ადამიანებს One Caucasus-ზე. We will have a plenty new music projects for you this year. Წელს გვექნება მრავალი მუსიკალური პროექტი თქვენთვის. But we also decided that this year because of the situation we are here, normally here was a stage, we have to do something more than just online festival. თუმცა ჩვენ ზუსტად იქ ვართ, სადაც როგორც წესი ჩვენ კონცერტებს ვაკეთებთ ხოლმე, თუმცა არ გავაკეთებთ ხოლოდ ასე თქვა არ შემოვიფარგლებით სტანდარტული მუსიკალური პროექტებით. And we bring together all our partners, friends to also join big marathon of mass vaccination in Georgia. ჩვენს გუნდთან და პარტნიორებთან ერთად ასევე ვაკეთებთ უზარმაზარ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს საქართველოში მასიური ვაქცინაციისთვის. Because we know that this is most important, so the next year you all here will be with us here in Tserakvi. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და შემდეგ წელს თქვენ ყველა იქნებით ჩვენთან ერთად Tserakvi. And we want to first of all thank to all of our partners and friends, but let's mention the ones who are our long-term friends and partners. We do this festival together. Here is the One Caucasus NGO. I'm from the Other Space Foundation. ჩვენ გვინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენს პარტნიორებსა და მეგობრებს მათი მხარდაჭერისთვის და აქვე ვახსენებთ რამდენიმე მათგანს, მათ შორის გახლავართ მე როგორც ერთიანი კავკასიის წარმომადგენელი და ვიტეკ ჰებანოვსკი როგორც პოლონური ორგანიზაციის სხვა სივრცის ფონდის წარმომადგენელი. But we also want to thank Creative Europe program of European Union for big support, but also Creative Georgia for supporting part of the Georgian project. We want to thank Polish Minister of Culture, National Heritage and Sport. And also we want to thank other partners, and especially, for example, for making Warsaw, making international music projects, Warsaw City Hall. მათგან გამოყოფთ ჩვენს მნიშვნელოვან პარტნიორს, რომელიც არის შემოქმედებითი ევროპის პროგრამა ევროკომისიის, იმიტომ რომ ისინი ძალიან დიდი ნაწილია მათი პროექტში, ისინი ძალიან გვეხმარებიან, ასევე დიდი მადლობა შემოქმედებით საქართველოს, რომელიც მხარს უჭერს ადგილობრივ პროექტებს, რომელიც არის დიდი პროექტის ნაწილი, ასევე დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ პოლონეთის კულტურის, ეროვნული მემკვიდრეობისა და სპორტის სამინისტროს და გარდა ამისა ძალიან დიდი მადლობა იმ პროექტს, რომლის ფარგლებში ჩვენ საერთაშორისო მუსიკალურ პროექტებს ვაკეთებთ. Exactly. Warsaw Maria. Варшавის მერია. And what we want to say also, we wouldn't do it with other partners such for example as Rita program of Polish American Freedom Foundation, but most important I think is to mention our local partners. It's a Marneuli government and Kvemokartli government. ჩვენ ასევე გვინდა ვახსენოთ პროგრამა Rita, რომლის გარაშეც ეს ვერ მოხდებოდა და ასევე სხვა პარტნიორებს, რომლის გარაშეც ამას ვერ გავაკეთებდი, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ადგილობრივი პარტნიორები, საიდანაც ჩვენ ყოველ წელს, რომელიც ყოველ წელს უჭერს ჩვენ ღონისძიებას ხარც, ეს არის მარნეულის მუნიციპალიტეტის მერია და Kvemokartlis სამხარეო ადმინისტრაცია. And we want to say one thing. You know, it's harder to make such festival here with you know, also partly hard possibility to travel to Georgia now. So we basically have instead of having so many, you know, all Caucasus projects this year, main part will be taking main part of the whole program. It will be a Georgian band together with musicians from Senegal, France and Poland. So we have a little surprise for you now.
ეხლანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ყველამ ვიცით, რომ მოგზაურობა, საერთაშორისო მოგზაურობა მეტად არის გართულებული. ამიტომაც ჩვენ მუსიკალური პროგრამის ძირითადი ნაწილი, რა თქმა უნდა, იქნება ქართული მუსიკალური ბენდები. თუმცა ასევე გვყავს მუსიკოსები სენეგალიდან, საფრანგეთიდან, პოლონეთიდან და ასე შემდეგ. თუმცა ახლა გვაქვს ერთი სურპრიზი თქვენთვის. So today, tonight, the first night of the One Caucasus online program, in the first day premiere, first point of our tonight's program will be absolutely never released before premiere videos of the One Caucasus live music from 2018, and there will be three bands. Დღეს გთავაზობთ ესეც საუცხო ასე ვთქვათ პრემიერას, რომელიც არის 2018 წლის ფესტივალიდან და არის სამი ბენდის წარმოდგენა. And this is first of all Nemra from Armenia. ეს არის პირველ რიგში Nemra სომხეთიდან. H3 from Azerbaijan. H3 აზერბაიჯანიდან. And TmbaTa Orchestra from Armenia. და ტმბატას ორკესტრი სომხეთიდან. So, let's enjoy it and One Caucasus Gaumar. Jos. Can you clap your hands? Does anybody here has hands? Goes like this. In my head telling me to stay. Phantoms in the mirror showing me to pay. I just want them to go. I've got wings that fill my soul. If I could open up the doors of empty room, just want them to go. I've got wings that still my stroll. If I could open up the door, them to lose. Yeah. All this pain behind my back, I can't
out, because I'm found. I can't see light, only dark I found in this cold place in Witek. Doors are bound to ruin, but I just want them to go. I've got wings that fill my soul. If I could open up the doors, I'm bound to ruin. Მოგესალმებით, ახლა მე ვიმყოფები არჩეულებრივ ძალიან მაგარ ადამიანთან ერთად, რომელიც არის ვანკავკასუსის პროგრამის ნაწილი 2014 წლიდან და მთელი ეს წლები ის სულ ჩამოდიოდა საქართველოში, რომ ამ პროგრამის ნაწილი ყოფილიყო. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ვანკავკასუსი არ არის მხოლოდ მუსიკის შესახებ, არამედ ის მოიცავს სხვადასხვა კომპონენტს, მათ შორის ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტული მიმართულება არის განათლება. ახლა კი ლუდი, როგორც განათლების გუნდის ხელმძღვანელი ვანკავკასუსზე, მოგვიყვება ერთ-ერთ გადაღებულ ვიდეოზე, რომელიც ჯერ არ გაგვისაჯეროებია და ის შეეხება დრაკონებს. Right? The dragons of Tserakvi. The dragons of Tserakvi. Tserakvel drakonebze. Მოგვიყვევი, please tell us about the video. Yeah, so as I think you mentioned in Georgian, that one Caucasus is also about education and art, and the video is like it's something co-created with volunteers of the workshop team from one Caucasus, and we co-create with the kids. So we brought kids from different villages in one place, doing one Caucasus, doing our program, and they came up with some ideas, and one of the ideas was that we do a TV. So we did a TV called OC News, and within OC News we had different reports. What year was it? It was in 2015, and the video Dragon is Unseen is the first time we will put it on there, and it's just about the dragons in Tserakvi.
ესე იგი როგორც ლუდი გვეუბნება ეს ვიდეო არის 2015 წლიდან და ის აერთიანებს იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი აქტივობები ახალგაზრდებთან ერთად მოიცავს მონაწილეობით კეთებას და სწავლას კეთებით აერთიანებს სხვადასხვა ახალგაზრდა სხვადასხვა სოფლიდან რომელმაც ერთად შექმნეს ეს ვიდეო და ამ ვიდეოს ფარგლებში ეს ვიდეო ჩაიწერა ასე ვთქვათ One Caucasus-ის ტელევიზიის როგორც ერთგვარი აი ამ სახალისო საბავშვო საგამართლებლო პროექტის ნაწილი და აი ამ ვიდეოს პრემიერას ვიხილავთ ჩვენ რომელიც ჯერ არ გასაჯაროებულა ფიქრობ ძალიან საინტერესო ვიდეოს პრემიერა გველოდება ვიდეოსი რომელიც შეიქმნა წერაქველი და სხვა სოფლის ადგილობრივი ახალგაზრდების მიერ ლუდ can you please announce it and now ladies and gentlemen For the first time in the history of universe, one Caucasus give you Tserakvi dragonebi. ისევ ეთერში ვართ ექსკლუზიური ინფორმაციით. სოფელ წერაქვს შემოესია დრაკონები. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ კატო კვანჭიას, რომელიც ამ შემთხვევის ადგილას იმყოფება. კატო, გითხარი რა ხდება მან? რატომ შემოესია წერაქვს დრაკონები? მოგესალმებით, თაზო. დიახ, ამ წუთას მე ზუსტად იმ ადგილას ვიმყოფები, სადაც როა დრაკონი თავს დაესხა ჩვენ საყვარელ სოფელ წერაქვს. არავინ იცის თუ რა გახდა მათ განრისხების მიზეზი. ახლა შეგვიძლია გავესაუბროთ თავგზაბნეულ ადგილობრივ მაცხოვრებელს, რომელიც თავის ისტორიას მოგუყვება. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. მოგესალმებით. აქ იყვნენ დრაკონები, სკოლაში კი იყვნენ და ახლა ყველაფერი დაანგრიეს და აქ არიან მუშები. მე სკოლიდან გადავიდნენ ჩემს სახლში და დაანგრიეს. მე გადავრჩი. ზოგიერთი ადამიანი ვერ გადარჩა აგერ. ცოცხალი. ისინი ფერმებშიც არიან, გზაზე, ტყეებში და ყველგან. მადლობა. კატო კვანჭიანი ვან კავკასუსისგან. Thank you.
გამარჯობათ, მე ნინო ხუნდაძე ვარ ვან კავკასუსიდან და შემდეგი ვიდეო იქნება ეკოლოგიის პროექტთან დაკავშირებით, რომელზეც ლუდრენო მოგვიყვება უფრო მეც. Hello, I'm Nino Hundadze from One Caucasus, and the next video will be about ecology project, and Ludreno is gonna tell us more about it. Well, it's a simple action we had in a place we call Natural Jacuzzi, not far away from Tserakvi, and we noticed that there were a lot of plastic bottles everywhere, so we decided to clean it, to make an action to clean it, and maybe in order to show people that this is such a nice place that if we keep it clean, it will be like really a pleasure and comfortable to come here. So we made a movie out of it, and in order to spread this message, because we think that this area, Georgia, is just a beautiful country, and it's so sad to see some dirt and plastic bottles. So we think that if we keep it like this, maybe more people will come and enjoy the region. Mm-hmm. ესე იგი, ეს ცირე აქტივობა იყო, რომელიც ჩავატარეთ ჯაკუზის, ნატურალური ჯაკუზის გარშემო, სადაც ვიყავით და შევამჩნიეთ, რომ ძალიან ბინძური იყო იქაურობა და გადავწყვიტეთ, რომ დაგვესუფთავებინა და გადავიღეთ ვიდეო ამის შესახებ. იმიტომ, რომ გვინდა, რომ უფრო სუფთა იყოს გარემო და ამ ვიდეოთი გავავრცელოთ ამის შესახებ და იქნებ ადამიანები წაახალისოს, რომ უფრო შეინარჩუნონ სისუფთავე გარემოში. შემდეგი ვიდეო იქნება ოსი მომზადების შესახებ, სადაც თქვენ ნახავთ, თუ როგორ მოამზადეთ ხინკალი და თუ როგორ მოამზადოთ ხინკალი, თუ თქვენ ეს არიცით. Next video will be about ოსი cooking, and you are gonna see how to prepare ხინკალი and how to learn it if you don't know about it yet. გამარჯობათ, ერთიანი კავკასია 2021-ზე ვართ წერაკში და დღეს გადავწყვიტეთ გავაკეთოთ ხინკალი. Да აქ ყავს ადამიანი, რომელიც დაგვეხმარება ამაში. მე ვარ ზამირა. მინდა ჩვენი უცხოელი სტუმრების საპატივცემლოდ და მათი თხოვნით გავაკეთოთ ხინკალი, ქართული ჩვენი ტრადიციული ხინკალი, როგორც შეგვიძლია. ხო და დავიწყოთ ახლა გაკეთება. პირველი რა უნდა გავაკეთოთ? ეს არის გატარებული ფარში, საქონლის ხორცის გატარებული ფარში. ამაში ვამატებთ ცოტა ძირას. ცოტა წიწაკას. ცოტა უცხოს იმას, რა ქვია და ჩორნი პერეც თვალში ჩამოს. შავ წიწაკას. შავ წიწაკას. ის წითელი იყო მანამდე, ხო? და ეხლა რა იყო ეგ? ეგ არის ქინძი და უცხოსუნელი. ვამატებთ წვანილებს. რომელი წვანილები? ეს არის ქინძი პეტრუშკა. ვამატებთ ნიორს და ჭყლეტილს. და ხახს გატარებულს. მარილი. ახლა ამას მოვზელთ. კარგად. დავამატოთ წყალი წვენისთვის. რამდენი უნდა გქონდეს წყალი, როგორ უნდა? წვენი უნდა გქონდეს. აი, ძალიან სქელიც არ უნდა იყოს, მაგრამ ძალიან თხელიც არ უნდა იყოს. ესეთი მასა უნდა იყოს. გავამზადეთ მასალა ხინკლისთვის. ეხლა წყალი დავადგათ. ცომში უკეთებთ იმას ვერცხლის ცილას. იმიტომ რომ არ გაიხსნას. Всё, მეტი არ უნდა არა. ვამატებთ ქვისა მარილს და მურჩ და ვზინავთ. ეხლა
ეხლა ცომი უნდა გავაბრწყელოთ. ცომი უნდა იყოს მაგარი, მაგარი, რომ არ გაიხსნას. გასაბრწყელებლად მაგარი, ხო? ხო. და ჩიქით ვჭრით. ხო, აი ასე ჩიქით ვჭრით. Ამდენი ნაკეცი უნდა კონდეს როგორც ეს საერთოდ ქართულ ტრადიციულ ხინკალს უნდა კონდეს 18 ნაკეცი. აჰა. ეს რას ვაკეთებთ? გაბრტყელებით. ეხლა გაბრტყელე, გავაბრტყელეთ. ეხლა გადმოვალაგოთ და დავიწყოთ მოხვევა, ხინკლის მოხვევა. აი, ერთი კოვს შიგნით ვდებთ, ერთ კოვს. აჰა. და უნდა გავაკეთოთ 18 ნაკეცი. 18 ნაკეცი, ორი. სა 18 ნაკეცს ვერ გავუკეთებთ, მაგრამ ლამაზ ნაკეცებს გავუკეთებთ. შვენიერი. და ვახევთ, ანუ უნდა მოვყაროთ ყველას თავი ერთად და აჰა. შვენიერი, ძალიან ლამაზია. და არსებობს ვეგეტარიანული ვერსიაც, ხო? ხო, არსებობს ვეგეტარიანული ვერსია, მოვხარშეთ კარტოფილი, გავუკეთეთ შიქ караკი, შემწვარი ხახვი, შავი პილპილი და შევაზავეთ ვეგეტარიანელებს, რომ კმაყოფილები დარჩნენ ამისთვის, მაგათთვისაც გავაკეთებთ ხინკალს. კიდე რა შეიძლება რა ჩავდოთ ხინკალში ხორცის? შეგიძლია სოკოჩადო, უამრავი ვერსიებია, ბევრ რამეს აკეთებენ. Ну მე ეს ვიცი, რომ კიდე სოკოს ხინკალს აკეთებენ. წინასწარ გვაქვს დადგმული ქვაბით წყალი, რომელიც არის მარილიანი, ხო და ადუღების მერე უნდა იხარშოს 10 წუთით. ზოგიერთ ხინკალს წვანილის გარეშეც აკეთებენ. ხო, ეს მთიულები მაგალითად სხვადასხვა ვერსიები არსებობს. ხინკლის გაკეთების მთიულები მწვანილს და სუნელებს და სტრაძებს არ უკეთებენ. დაკეპილ ხორცს აკეთებენ და გატარებულ ხორცსაც არ აკეთებენ. Ну, ვის როგორ მოსწონს. ხვილიც, ხო, სხვანაირია. ხო, სხვანაირი, სხვანაირია. ვის როგორ მოსწონს, იმის მიხედვით გემოვნებაზე ეს. ჯუღი კარმიშ თოტი სპეტახბარი უდან კეთი ხამანჯერი არვი ეზრი პასტიკ პასტი ფახჩენერთან მანგალო ამარ ფახჩენერთან მანგალო ამარ ფახჩენერთან მანგალო ამარ ეს კორეგნა ცანელო ამარ ეს რამი ხანუნელო ამარ და საფარ ვერ არის
Thank you very much, Juan Caucasus. This very important festival in this region. And this is our will be our last number. It's called Fox on the Hills. We are TmbaTa Orchestra from Armenia, from Yerevan. Thank you. That's all for tonight, folks. დღეისათვის სულ ეს არის. We hope to see you tomorrow. იმედი გვაქვს, რომ ხვალაც შეგხვდებით. But before going to bed, before coming back to us next day, tomorrow for One Caucasus Festival, 8 p.m. Georgian time. ხვალამდე, ხვალ 8 საათამდე სანამ დაგვიბრუნდებით. We want to also share the good news that just right now we know that we will have not only mobile part of our One Caucasus campaign for vaccination in the villages of Marnouli. გვინდა გაგიზიაროთ კარგი ინფორმაცია, რომელიც გულისხმობს, რომ ჩვენ არამხოლოდ გვექნება
მობილური მუსიკალური წარმოდგენა მარნეულის სხვადასხვა ადგილას. But also we will have a NCDC National Center for Disease Control team who will actually do the vaccination on the spot wherever one Caucasus will come. არამედ ასევე გვეყოლება საქართველოს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, რომელიც ჩვენთვის სპეციალურად ამ კამპანიის ფარგლებში გამოყოფს სპეციალურ ვაქცინაციის ბრიგადას, რომელიც გაუკეთებს ვაქცინაციას ყველა მსურველ, სადაც ჩვენ წავალთ. So keep up with us and join us tomorrow at 8 p.m. დარჩი ჩვენთან ერთად და შემოგვიერთდით ხოლმე 8 საათზე. And what we say in the end, one Caucasus, gaumar, jos!